სამი ოპოზიციური პარტია სტრატეგია აღმაშენებელი დროა და გირჩი მეტი თავისუფლება სტრასბურგში შეხვედრებს მართავს. Პირველი შეხვედრა ევროპარლამენტარებთან და ALDE-ს პრეზიდენტთან ილჰამ კიუჩუკთან გამართეს. Როგორც ოპოზიციონერები აცხადებენ, შეხვედრის მთავარი თემა ევროინტეგრაცია და თბილისში რამდენიმე დღის წინ დედაქალაქის მთავარ გამზირზე განვითარებული მოვლენები იყო. Როგორც ALDE, ასევე სხვა პოლიტიკური ოჯახები ძალიან ნათლად ხედავენ, რომ ხალხი საქართველოს მოსახლეობა არის ევროპისკენ, ევროკავშირისკენ, ქართული ოცნება არის რუსეთისკენ. Ამაში უკვე ეჭვი არავის ეპარება. Მეორე, ALDE დააინიცირებს სპეციალურ მისიას საქართველოში, ევროპარლამენტარებისგან შემდგარ მისიას, რომელიც ჩამოვა და ადგილზე შეისწავლის მდგომარეობას და ადგილზე შეხვდება პოლიტიკურ მოთამაშეებს, განსაკუთრებით რასაკვირველია ოპოზიციას. რეალურად ქართულ ოცნებაზე არავინ აკეთებს უკვე, არავინ უწევს ანგარიშს და მხოლოდ ოპოზიცია იზალა და აქ ჩამოსული ოპოზიცია და სხვა ოპოზიციონერები, რომელთანაც უნდათ და სურთ საუბარი ჩვენს ევროპელ კოლეგებს. Ну шахтит ALDE-ს პრეზიდენტს, ვისაუბრეთ ახლა მიმდინარე პროცესები როგორია, ჩვენ ის ხრივ გავაცანით უთარება, რომ ქვეყანაში არის ხალხი, რომელიც გარანტორად უდგას იმას, რომ ჩვენ დასავლეთის ნაწილი გავხდებით, უბრალოდ ჩვენ ეხა გვაინტერესებს ყაფიოობა, რა არის ის, რაც ხელს უშლის ჩვენს დაახლოებას, რასაც რაღაცნაირად ჩვენ ქართველები მიხედავთ და ხელისუფლებას არ გაკეთებთ, ჩვენ ვაიძულებთ, რა უნდა იყოს ის, რაშიც ვაიძულებთ. Აქტიურად იყურებენ, აკურდებენ ეხა სიტუაციას და დაგვეხმარებიან ისევ საქართველოს დაუბრუნოთ ევროპულ გზას. ცენტრალური საკითხი, რაზეც ვისაუბრეთ, იყო აქტივისტების და საქართველოს მოქალაქეების ახალგაზრდების დევნის პროცესი, რომელიც ხელისუფლებამ დაიწყო, შინაგან საქმეთა სამინისტრომ, სუსმა, საქართველოს პროკურატურამ, რომელიც ადმინისტრაციული სახელები, სისხლის სამართლის საქმეები, ცდილობს, რომ შეაშინოს ახალგაზრდების, საქართველოს მოქალაქეები და წინააღმდეგ. ჩვენ მივიღეთ თანადგომა ამ საკითხთან დაკავშირებით და მივიღეთ დაპირება იმის შესახებ, რომ ევროპარლამენტარები, ზოგადად ALDE-ს ჯგუფი, ALDE-ს თანაპრეზიდენტი გააკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ ეს დევნა არ შედგეს. ჩვენ მივიღეთ დაპირება იმის შესახებ, რომ ALDE იდგება თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანების გვერდით.